Natural მაჩვენებლიანი ხარისხი. Რიცხვის ნატურალური ხარისხი გვიჩვენებს იმას, თუ რამდენჯერ უნდა გავამრავლოთ ეს რიცხვი თავის თავზე. Მაგალითად, ეს ჩანაწერი. Ეს ჩვენ შეგვიძლია ასე წავიკითხოთ. 8 მეორე ხარისხში, ან უბრალოდ 8-ის კვადრატი. 8-ს ეწოდება ფუძე, ხოლო 2-იანს ეწოდება ხარისხის მაჩვენებელი. Ან 8 კვადრატში ეს ნიშნავს, რომ 8 უნდა გავამრავლოთ თავის თავზე და სულ გვაქვს 2 ცალი 8-იანი ნამრავლში. Მაგალითად, 4-ის მესამე ხარისხი, ან უბრალოდ მესამე ხარისხი შეგვიძლია წავიკითხოთ 4-ის კუბი. Ეს ნიშნავს, რომ 4 უნდა გავამრავლოთ თავის თავზე 4-ჯერ. Შედეგი არის 16 ჯერ 4, ანუ 64. ზოგადად A რიცხვის n ხარისხი ეს არის A გამრავლებული თავის თავზე n ჯერ, სადაც n-ი არის ნატურალური რიცხვი. A7 ხარისხში ეს არის A-ს ნამრავლი თავის თავზე, სადაც A თანამომრავლად არის 7 ცალი. Ეს ნამრავლი ჩვენ ჩანაწერის სიმარტივისთვის უბრალოდ შეგვიძლია ჩავწეროთ უბრალოდ ასეთ ასოების მიყოლებული ასოების სახით, სადაც მათ შორის იგულისხმება გამრავლება. ნატურალურ მაჩვენებლიან ხარისხისთვის გვაქვს შემდეგი თვისებები. Თქვათ, x-ი არის რიცხვი, ხოლო m-ი და n-ი არის ნატურალური რიცხვები. მაშინ x ხარისხად m-ი, გამრავლებული x ხარისხად n-ზე, ეს არის x ხარისხად m პლუს n-ი. ესე იგი, ერთნაირ ფუძიანი ხარისხები რომ გავამრავლოთ, რიცხვის ხარისხები რომ გავამრავლოთ, ამისთვის საკმარისია ფუძე დავწოვოთ უცვლელი და ხარისხის მაჩვენებლები შევკრიბოთ. აი, კონკრეტულ მაგალითზე გავაკეთოთ და შევამოწმოთ ეს თვისება. Მაგალითად, A მეოთხე ხარისხში გავამრავლოთ A კუბზე. A მეოთხე ხარისხში ეს ნიშნავს, რომ A გამრავლებულია თავის თავზე 4-ჯერ და A გამრავლებულია თავის თავზე 3-ჯერ. Სულ გვაქვს, ესე იგი, აქ 4 ცალი, აქ 3 ცალი. A, ანუ 7 A. ანუ რაც ნიშნავს A მე-7 ხარისხში, ანუ შეიკრიბა ხარისხის მაჩვენებელი და დაჯდა 4 პლუს 3. მეორე თვისება შევამოწმოთ, ანუ ერთნაირ ფუძიანი ხარისხები რომ გავყოთ, თქვათ, გავყოთ A მე-7 ხარისხში, გავყოთ A მე-4 ხარისხზე. A მე-7 ხარისხში ეს ნიშნავს, რომ A არის გამრავლებული თავის თავზე 7-ჯერ, 5, 6, 7, 1, 2, 3, 4, 5, 6, 7 და ეს უნდა გავყოთ A მე-4 ხარისხში, ანუ 4 ცალ A-ზე. Თუ შევკვეცავთ წელწყვილად A-ებს, 4A შეგვეკვეცება და დაგვრჩება 3A, ანუ სულ A ხარისხად 7 მინუს 4. ანუ A ხარისხად 3. მესამე თვისება არის ხარისხის ახარისხება. ანუ ამ შემთხვევაში ხარისხის ხარისხის მაჩვენებლები მრავლდება. მაგალითად, კონკრეტულ შემთხვევაზე შევამოწმოთ და A კვადრატი ავიყვანოთ კუბში. A კვადრატი ეს ნიშნავს A-ს გამრავლებულს თავის თავზე. ხოლო ეს კიდევ თავის მხრივ კუბში ჩანაწერი ნიშნავს, რომ ეს ნამრავლი გვაქვს კიდევ 3-ჯერ თავის თავზე გამრავლებული. ანუ სულ გვაქვს 1, 2, 3, 4, 5, 6 ცალი A. ანუ A ხარისხად 6. მეოთხე თვისება, ეს არის ნამრავლის ახარისხება. X-ის და Y-ის ნამრავლი რო ავახარისხოთ, ამისთვის თითოეული თანამომრავლი უნდა ავახარისხოთ და გავამრავლოთ ერთმანეთზე. მაგალითად, 2-ის და 3-ის ნამრავლი ავიყვანოთ კუბში.
ეს ნიშნავს, რომ 2 და 3-ის ნამრავლი ერთმანეთზე გამრავლებულია 3-ჯერ. Გამრავლებული 2-ის და 3-ზე. Ჩვენ ვიცით, რომ თანამამრავლთა გადანაცვლებით ნამრავლი არ იცვლება, ამიტომ შეგვიძლია ორიანები ერთად დავსვათ თანამამრავლებად და სამიანები ერთად. Რაოდენობა იგივეა, გვქონდა 3 ორიანი. Გადავწერეთ 3 ორიანი ოღონდ ერთად. Გვქონდა 3 სამიანი და ანალოგიურად გადავწერეთ 3 სამიანი ერთად. Ანუ 3 სამიანის ნამრავლი ეს ნიშნავს, რომ გვაქვს 2 კუბში. 3 3-ის ნამრავლი ნიშნავს, რომ გვაქვს 3 კუბში. Ზუსტად იგივე თვისება, რაც ამ ფორმულაში იყო მოცემული. Და ბოლო თვისება ნატურალ მაჩვენებლიან ხარისხებთან დაკავშირებით შეფარდება, რომ ავახარისხოთ, ამისთვის უნდა ავახარისხოთ გასაყოფი და გამყოფი იგივე ხარისხში. მაგალითად, 5 მეორედი ავიყვანოთ კვადრატში. 5 მეორედი კვადრატში ეს ნიშნავს, რომ 5 მეორედი არის გამრავლებული 5 მეორედზე. ან წილადები რო გავამრავლოთ, რიცხვები რიცხვებზე უნდა გავამრავლოთ, ნიშნველი ნიშნველზე. ანუ 5 ჯერ 5 2 ჯერ 2. 5-ის და 5-ის ნამრავლი ეს არის 5 კვადრატში, 2-ის და 2-ის ნამრავლი ეს არის 2 კვადრატში. ანუ ბოლო თვისებაც შემოწმებულია კონკრეტულ მაგალითზე.